ამ დორმეტის მანძილზე ნამდვილად რაღაცა ეტაპები, რაც გავიარე, ძალიან მნიშვნელოვანი არის და შეიძლება ითქვას, რომ აქ ქართულმა ოცნებამ რაღაც ნაბიჯები გადადგა. ანუ საერთოდ თქმა იმისა, რომ არაფერი არ გაკეთდა, ეს არ იქნება სწორი, გიგვინდა რომ ობიექტურად შეხედოთ სურათს, ხო? პირველ რიგში ეს იყო ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც ფაქტიურად წინა ხელისუფლების დროს დაიწყო მისი მოლაპარაკება და დიდი ნაწილი მოლაპარაკებული იყო და საბოლოოდ დაასრულა ქართულმა ოცნებამ. машин ჩვენ ვიცით როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ხო? ჩვენს სხვა ქვეყნებს რომ შევხედოთ, მაგალითად უკრაინის შემთხვევაში, მაგალითად მოლდოვის შემთხვევაში, მაგალითად სომხეთის შემთხვევაში, უკრაინის შემთხვევაში ვახსოვს, რომ ისმა აშინდელმა პრეზიდენტმა ხელი არ მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას. სომხეთის შემთხვევაში ვახსოვს, რომ საერთოდ პუტინის ზეწოლის შედეგად საერთოდ უარი თქვეს მის ხელმოწერაზე. ალბათ მაშინ პირველი ეჭვები გაჩნდა, როგორ იყო ისე, რომ აი საქართველოს არანაირი პრობლემა ამ მიმართულებით არ შეკნია და ჩვენ შევწელით რომ მოგვეწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულების. მეორე მნიშვნელოვანი რაც იყო, ეს იყო ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზო მიმოსვლა, ეს პროცესი სავიზო დიალოგი დაიწყო ასევე წინა ხელისუფლების პირობებში, მაგრამ მნიშვნელოვანი ეტაპი რაც იყო ვიზის ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმა, რომელიც გაწერილი არის კონკრეტული რეფორმები რაც უნდა გაკეთდეს, ეს ყველაფერი გაკეთდა ამ ხელისუფლების პირობებში, მათ შორის 2012-2014 წლის ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმა საქართველოს მიიღო 2013 წლის 25 თებერვალს და 2017-დან გვაქვს ვიზო მიმოსვლა 20 თებერვალს. ხო და ანუ ამ დროის მანძილზე ეს რეფორმები რაც იყო, ყველაფერი რაც დიდი ნაწილი არის გააკეთა ქართულმა ოცნებამ. თუმცა თუ ავიღებთ ახლა შესრულების ნაწილს მქონდა ასოცირების ხელშეკრულებაში, ხო? მე ყოველთვის ვხედავდით და ყოველთვის იყო ესეთი განცდა, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ძალიან შერჩევითი მიდგომა იმისა, თუ რას გააკეთებდა ასოცირების ხელშეკრულება. ან მაგალითად თუ გააკეთდებოდა რაღაცა რეფორმები, ის არ იყო რაღაცა ბოლომდე მიყვანილი და უბრალოდ მოსანიშნად კეთდებოდა, რომ თითქოს გაკეთდა, ხო? აი რომ ლაპარაკობ სელექციურ მიდგომას. მაგალითად, ხო, მაგალითად ბავშვთა უფლებების თვალსაზრისით რაღაც ნაბიჯები გადაიდგა, მაგალითად შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით რაღაც ნაბიჯები გადაიდგა, მაგალითად შეიქმნა შრომის ინსპექცია, რომელიც წინა ხელისუფლების დროს საერთოდ გაუქმდა. თუმცა პრაქტიკაში როგორ მუშაობს? ხო, აი მანქანა მივალე ხოლმე, ხო, ანუ რეალურად მე მივდივართ უკვე, რომ ეს მაგალითად მანქანების ტექნიკური დათვალიერება, ეს არის ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნა და ეს ყველაფერი გაკეთდა, მაგრამ ნუ თითქმის ყველა სხვა ალბათ საქართველოს ავტომობილი და ყველა მიცის როგორ გადის ეს ასე ვთქვათ ტექნიკური დათვალიერება, როგორ ხდება პრაქტიკაში. მაგრამ მე დადგა მომენტი, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე საყურადღებო და ყველაზე საინტერესო, ვიტყოდი, როდესაც რეალურად გაჩნდა მანამდე არ იყო ეს შანსი, როდესაც უკრაინის დამსახურებით, დიდწილად და მოლდოვის დამსახურებით, მე ვიტყოდი არანაკლებ წილად და შემიძლია მე გავშალოთ ეს თემა, რატო იყო მოლდოვის ნაბიჯი მნიშვნელოვანი. საქართველოს ხელისუფლებამ შეიტანა განაცხადი ევროკავშირში წევრობასთან დაკავშირებით. მაგრამ თუ აი ამ დღეებს დაუშვათ, აღვიდგენთ, ეს იყო 2022 წლის 1 მარტი, 2 მარტი და 3 მარტი, ხო? 1 მარტს ეხლა უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი, მაშინ არ იყო პრემიერ-მინისტრი, გამოვიდა და განაცხადა, რომ საქართველო არ აპირებდა განაცხადის შეტანას ევროკავშირში. განაცხადის შეტანა ევროკავშირში მოხდა მხოლოდ მას მერე, რაც ძალიან ბევრი ადამიანი გავიდა რუსთაველზე. აუც ონლაინ პეტიციები იყო სოციალურ ქსელში და ეს ყველაფერი გაკეთდა მას მერე, რაც განაცხადა. მაგრამ შეიძლება გავხსენოთ, რომ შემდგომ რა თქოს, თუ ჩვენ არ ცვაპირებთ ესე ნაადრევად შეტანას ამ განაცხადის, როდესაც უკვე ბუნდოვანება იყო კანდიდატის სტატუსს მივიღებდით თუ არა და ამ პოლიტიკური ასე თქო სპეკულაცია იყო ამ საკითხზე. და ეს ნაწილი რო უცბად ჩავხუროთ, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია თქვა და ამერად მართალი ვარ. ქართულმა ოცნებამ ეგრეთ წოდებული ტექნიკური ნაწილი რაც არის, თავების ჩახურვა, მაგალითად აღნიშნეს შრომის ინფექციის შექმნა, ან შეიძლება თქვა, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილზე თამბაქოს მოწევა რო არ შეიძლება, რაც მე ძალიან მომწონს და ის იშვიათი რაღაცა შემიძლია გამომხდება, რაც ქართული ოცნები. ხო, პირდაპირ მაგცენდება. ნამდვილად ორივე ხელით წერმა. ხო, ნამდვილად ეს დაახლოებით ამ ტიპის რაღაცა პროცედურების და ნაბიჯების გადადება, მაგრამ პოლიტიკური კონტექსტში შემოიტანე არის აბსოლუტურად განსხვავებული და აქ ხდება ხო ჩვენ რეალურად. იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულებაც და ასოცირების დღის წესრიგი, რომელიც თანდები დოკუმენტი, ამის იქ უფრო და კონკრეტულად იყო გაწერილი მარცხაჯულების კუთხით, მაგალითად რა რეფორმები უნდა გაკეთებულიყო, ხო? მაგალითად კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით რა რეფორმები უნდა გატარებულიყო, მაგალითად თანასწორობის კუთხით რა რეფორმები უნდა გატარებულიყო. ამ მიმართულებით ფაქტიურად არანაირი შედეგი და წინსვლა არ ქონია, თორე აგერ შედეგები გვაქვს, ხო? მაგალითად ქალაქ სასამართლოში კლანი,
ყავს მოსამართლეები, რომლებიც დასანქცირებული არიან კორუფციის მიზეზებით ამერიკის შეერთებული შტატების გამო. ყავდა გენერალური პროკურორი, რომელიც დასანქცირებული არის FSB-სთან თანამშრომლობის გამო. ასე რომ ამ მიმართულებით, რაც არის რაღაცა ყველაზე ისეთი ძირეული, და მოდი ესე ვიტყოდი, რამაც შეიძლება საფრთხე შეექმნა ქართული ოცნების მმართველობისთვის, იმიტომ რომ თუ დამოუკიდებელი სასამართლო გააქვს, თუ ელიტურ კორუფციას ებრძვი და ასე შემდეგ, ეს ძალაუფლების რაზეც დგას რეალურად, ეს ხელისუფლება ან ძალის ძალაუფლება არის ზუსტად ეს. კორუმპირებული სასამართლო, კლანის სასამართლოში, ელიტური კორუფცია და ასე შემდეგ. ანუ იმ მიმართულებით ფაქტიურად არაფერი არ იქნება. და მე მივედით იქ, როდესაც განაცხადი გავაკეთეთ, ხო? აქ მე ვიტყოდი, რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მოლდოვის როლი არის ძალიან დიდი. ქართული ოცნებას ეწერა თავის პროგრამაში 2020 წელს, რო ის გააკეთებდა განაცხადს 2024 წლისთვის, თუმცა ამას უცხოელებს თქვა, არავის სერიოზულად არ აღიქვავდა. არც ქვეყნის შიგნით, არ ვიცი ახლა უცნები შიგნით თუ მე ამას აღიქვავდა სერიოზულად, მაგრამ სხვა აქტორები არავინ ამას სერიოზულად არ აღიქვავდა და საერთოდ არც კი საუბრობდნენ ამაზე იგივე ევროკავშირის. ხო, ეს ყველა მიცოდა, რომ იყო უბრალოდ რაღაც იყო, რომ რაღაც თავიანთი პროევროპულება დაემტკიცებინათ. ხო, ეს იყო, ასე ვთქვათ, მათ დღის წესრიგში. და აქ აჭერება მოლდოვას, მე ვფიქრობ, რომ ყოფილიყო მხოლოდ უკრაინის განაცხადი. ალბათ ქართული ოცნება იყოდა, რომ ეს არის გააყენებული შემთხვევა. და აი მოლდოვის ინფორმაციამ, რომ მოლდოვა აპირებდა განაცხადის გაკეთებას, ტექნიკურად საქართველოს მეორემ გააკეთა განაცხადი და მესამე იყო მოლდოვა. მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცოდით, ვინც ამ თემაზე მუშაობდით, რომ მოლდოვა ამას აპირებდა და უბრალოდ დროის საკითხი იყო. უბრალოდ ისინი დატოვა, ასე ვთქვათ, კუთხეში, იმიტომ რომ მაშინ კიდევ უფრო მეტად წამოიწევდა ეს თემა, რომ ეს არის პრორუსული ძალა და ამიტომ არ უნდა ევროკავშირი. კი ბაიო. და ამ განაცხადის მერე კიდევ ერთი, რაც ქართულმა ოცნებამ ჩემი აზრით ვერ გათვალა, საკმაოდ გვგვარებს იმაში, რომ თუ კი ნახავთ აი თქვენ ან ისტორიას იხსენებდით ევროკავშირის, თუ კი ნახავთ ევროკავშირის გაფართოებას, არ ყოფილა შემთხვევა აქამდე, რომ ევროკავშირის განაცხადის გაკეთების შემდგომ პასუხი მიგაეცა ორ თვეში, სამ თვეში. ესე სწრაფ. ხო, ნუ საშუალო ჭირდებოდა ამას 3 წელი. და შესაძლებელია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა იფიქრეს, რომ ეხლა მოდი ეს ხალხი ოღონდ სახში დაუბრუნდეს და ეს მიტინგები აღარ გაგრძელდეს, მოდი გავაკეთოთ განაცხადი და ნუ 3 წლის მერე ნახოთ რა იქნება. ნუ 3 წლის მერე მივედით იმ სიტუაციაზე, როდესაც ის რაც არ ქონდა ქართულ ოცნებას გაკეთებული, თქვა ელიტური კორუფციის და მეგბრძოლა იქ ასოცირების ხელშეკრულებაში, ხო? არც აჯულება და ასე შემდეგ, სწორედ ის არის სისტემები, რომლებიც მას მისცეს როგორც საშინაო. რეალურად ხარ რეკომენდაციაში ეს პოლიტიკური ძირითადად საკითხები არის და ჯერს კიდევ შეება და გადაუჭრელია და ხო, ამ ეტაპზე ძირითადად ეგ არის, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ეს არის ძირითადად საკითხები, რომელიც ეხება არც აჯულებას, რომელიც ეხება ცოტა ესე ტექნიკურად ეს ფანდამენტალს, ქვია ფუნდამენტური საკითხები ევროკავშირში და ის არის გასაკეთებელი პირველ რიგში. აი დანარჩენი მერე უკვე სექტორალური ნაწილი, ეკონომიკური ნაწილი, ეს მერე უკვე როცა მოლაპარაკების ეტაპზე გადახდა. ხო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ევროკავშირმა მოიცა ეს იმ დროს სტატუსი და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, როგორ უნდა ამ გაერთიანებას ჩვენი ქვეყნის მიღება. აი თქვენ რასაც ძანენდით, აი ამ ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი, უპრეცედენტო იყო ევროკავშირის ისტორიაში, მაგრამ ნამდვილად აი იყო ამის დემონსტრირება. კი, ეს იყო გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება ინტერეს დამდუვად. მე მაქვს ესეთი შეკითხვა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან საქართველოსში ჩატარდა რეფერენდუმი, მოსახლეობის უმრავლესობა ნამდვილად უჭერს მხარს საქართველოს ევროინტეგრაციას, ევროკავშირში და ნატოში შესვლას. ჩვენს კონსტიტუციაში არის 78 მუხლი, თქვენთვის ვიცით ვინ არის ერთ-ერთი ინიციატორი ამის. ინიციატორი ამ მუხლის ნამდვილად ვანო, რომელიც ავალდებულებს, ხო, სახელმწიფო ორგანოებს, რომ უზრუნველყონ საქართველოს შესვლა ევროკავშირში და ჩრდილოეთ ატლანტიკურ ალიანსში. მაგრამ მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, მე სუნგონია, რომ ჩვენ მედიამაც ალბათ საკმარისად არ ვიმუშავთ, უნდა უფრო მეტად უნდა ვიმუშავოთ საკითხზე, ახსნაზე საზოგადოებისთვის, რა პოლიტიკური და ეკონომიკური სარგებელი მოაქვს საქართველოსთვის ევროკავშირში შესვლა. ბატონო უნდა გვინდო, აი ჩვეულებრივ ჩვენ
ქალაქებს. ეთქეს ის ხმასაძლოს იმისთვის რა შეიძლება შეიცვალოს. აი ძირი პირველ რიგში მე ფიქრობ რომ ეს ყველაფერი საჭირო არის, აი წეგან წინა ნაწილში იყოს აუბარი ევროპულ ღირებულებებზე და ეს ევროპული ღირებულებები არ არის რაღაცა ეს ასე ვთქვა თემა, რომელსაც შეიძლება ხო რაღაც ვერ ისაუბრო და არაფერს შეეხო და ყველაფერს შეეხო. ძალიან კონკრეტულად აქვს ევროკავშირის გაწერილი, თუ შევხედავთ ევროკავშირის შეთანხმების მეორე მუხლს, იქ წერია რა არის ევროპული ღირებულება. ევროპული ღირებულებები არის მაგალითად ადამიანის ღირსების პატივისცემა, ადამიანის უფლებების დაცვა, თანასწორობა, კანონის უზენაესობა. ანუ ეს არის, ეს ყველაფერი არის ფაქტიურად ის, რაც უნდა საქართველოს მოქალაქეს, ხო? იმიტომ რომ აი ხარო გავიდეთ, ვისაც არ უნდა გავაჩერდო, ვისაც არ უნდა გიკითხო, ალბათ ყველა გეტყვით, რომ რა თქმა უნდა უნდა კანონის უზენაესობა და უნდა რომ თანასწორი იყოს ყველა კანონის წინაშე, ხო? ისევე როგორც უნდა რომ ადამიანის ღირსება და პატივისცემა დაცული იყოს, ხო? ისევე როგორც უნდა რომ მაგალითად კორუფცია არ იყოს ქვეყანაში. აი ეს არის ევროპული ღირებულებები, რატომაც ჩვენ გვინდა რომ იქით წავიდეთ და რატომაც გვინდა რომ იქით ვიყოთ. ამაზე მე უკვე შენდება ძალიან კონკრეტული, აქედან გამომდინარეობს, რა ვიტყოდი, ძალიან კონკრეტული სარგებელი, ხო? იმიტომ რომ თუ არ გაქვს კორუფცია, მაგალითად გაქვს კონკურენცია ქვეყანაში და თუ კი გაქვს კონკურენცია, მე მიდიხარ იქამდე რომ მაგალითად კონკურენტულ პირობებში ოლიგოპოლია, მონოპოლია არ არის და ფასების არ არეგულირებს და უშუალოდ ერთი ან ორი მოთამაშე და მაღალი ფასები არ აქვს ბაზარზე, ხო? აი აქ მივდივართ. მაგალითად თუ გაქვს კანონის უზენაესობა, ეს ნიშნავს იმას, რომ თანასწორობა გაქვს, ანუ ყველა ეს თანასწორია კანონის წინაშე. ეს ნიშნავს იმას, რომ ვიღაცას თუ რაღაც სხვა თანამდებობა აქვს და ზავი თანამდებობად ზემოთ დგას, რა ვიცი, შენ მაგალითად დაბული შუშებიანი მანქანით გვერდზე ვერ ჩაგივლის ბასლაინში, ხო? იმიტომ რომ მისთვისაც და მიწიერი საკითხები რო გითხრა, ხო? აი ეს ეგარი რაც გჭირდება. ხო, აი ეს არის კანონის უზენაესობა. აი გასაგებენაზე რომ ამოხსნათ ჩვენ. ხო, აი ეს არის ის საკითხები, რაზეც მე ფიქრობ ძალიან ესეთი რაღაცა, ეს არის ევროკავშირი. ამ აქედან ამომდინარეობს და ამიტომ გვინდა ჩვენ. ამაზე შეიძლება კონტრარგუმენტად მოიყვანონ, რომ და რა, ევროპაში არ არის კორუფცია, არ არის უფლებები, ადამიანის უფლებების დარღვევების შემთხვევები, ნამდვილად როგორ არის, ა? მაგრამ არა სისტემური და არა ესე რომ ვინმე არ ეძოდეს ამის. პოლიტიკაში აყვანილი არ არის. კიდევ ერთხელ ვამბობთ, ევროკავშირი ეს არის კომპლექსური რთული გაერთიანება, სხვადასხვა ქვეყანა თავისი ტრადიციით, კულტურით, ისტორიით შედის ამ გაერთიანებაში, მაგრამ არის როგორც თქვენ ძანეთ, თავარი ფასეულობები, რომელზეც დგას ეს ორგანიზაცია და რომელსაც იზიარებს ყველა ის ქვეყანა, რომელიც შედის ამ გაერთიანებაში და ამაზე უკეთესი, როგორც თავის დროს ჯერჯილმა თქვა, დემოკრატია, ამაზე უკეთესი, ნუ არა, ნაკლოვანია, მაგრამ უკეთესი არაფერი არ არის. ნამდვილად, ესე როგორც ოჯახი, სადაც არის თავის პრობლემები, ის, მაგრამ ვანო სანამ მე კი შემდეგ კითხვას დაგისამდე, მე დავამატებ, ალბათ ის საკითხები რაც შენ ახსენე, შეგვიძლია კიდევ ერთი დავამატოთ, რაც ქართული ოცნების დღის წესრიგში არის ყველაზე გამოკვეთილად. მშვიდობა, ხო? ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ევროპაში პირველად მოიტანა მშვიდობა და ევროპის კონტინენტ ევროკავშირის წევრებს შორის მთელი ევროპის ისტორია საუკუნეების განმავლობაში ამით იყო, ხო, ცნობილი, რომ მუდმივა დომიანობა და რეალ პოლიტიკა ბალანსი, რომ ვინც უფრო ძლიერი იყო, ის იმარჯვებდა და სულ ეს საომარი ქაოსი იყო, ეს აღარ არსებობს მეორე მსოფლიო ომის პერიოდს. ანუ ჩვეულებრივ უბრალო მოქალაქეს სტაბილურად შეუძლია მშვიდობაზე გათვალო საერთო მთელი შემდგომი წლების თავის. კარდენსა რაც უკაცი ერთ რა მე რო ვიხსენებდი რომ თავი და წინაპარი ევროკავშირის არის აი ეს ქვანახშირის და ფოლადის გაერთიანება რა ეს თავიდან იყო საფრანგეთსა და დასავლეთ გერმანიას შორის მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ 5 წელიწადში რატომ მაინც და მაინც რომ არც ერთ ქვეყანას არ ქონოდა იარაღის კეთების უპირატესობა და არ დაწყებულიყო ახალი ომი. თუ კი ვინმე არის ომის წინააღმდეგ, ეს ამ შემთხვევაში ნამდვილად ეს პროექტია ზოგადად. ან ძალიან სწორად აღნიშნეთ ეს 2020 წელს რომ ნობელის პრემია აქვს ზუსტად მშვიდობის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის მშვიდობის პროექტი, იმიტომ რომ აი რომ შევხედოთ ისევ ისტორიას, ევროგაერთიანების ჩამოყალიბება ყველაზე დიდი მიღწევა არის მშვიდობა, იმიტომ ის დანარჩენი რაც ჩვენ ვიცით გვესმის, ხო, ეს ოთხი თავისუფლება, რომ მაგალითად მუშახელის თავისუფალი გადაადგილება, რომ შეიძლება წახვიდე ერთი ქვეყნიდან მეორეში, ისე რომ საერთოდ ვერ გაიგო როგორ ჩახვედი და როგორ გადაკეთდი, ხო, გამოწმებ. ხო, ეს ყველაფერი დაშენდა მე ამ ყველაფერზე, ამ მშვიდობაზე და
ეზამამისად მთავარი მონაპოვარი რაც აქვს ევროკავშირს და რეჩუსაც შეიქმნა ეს არის შვილი. ამიტომ ამას ეფუძნება შემდგომ კეთილდღეობა და ყველა. ხო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ამიტომ 14-დან 1914-დან 1945 წლამდე პერიოდში, ხო, 31 წლის მანძილზე ამ კონტინენტზე ფაქტიურად, აუცი, 12 თუ 14 წელი შეიძლება შემეშალოს, ახლა მიმდინარეობდა ომი სრულ მასშტაბიდან მიმ. აი მასშტაბი რო წარმოვიდგინოთ, ეხლა ჩვენ ნახეთ ხუთ დღიანმა უმა რა მდგომარეობაში ჩავიდო ჩვენი ქვეყანა და წლობით გრძელდებოდა ეს ყველაფერი და საბოლოოდ ისინი მიხვდნენ რომ ერთმანეთთან დაპირისპირების ნაცვლად უნდა ყოფილიყვნენ ერთმანეთთან გადაჯაჭვული ეკონომიკურად. მე ამ ყველაფერზე დაშენდა ეს ასე ვთქვათ დაჩენის იკეთება. პრინციპში შეჯამების დროს შემელია თქვა რომ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფოტო არის ჰელმუტ კოლის და მიტერანის, სადაც ვერდუნის იმ ბრძოლის სადაც მილიონი უამრავი როგორც გერმანელი ასევე ფრანგი ჩაიხოცა ხელჩაგებულებიდანან და შვიდობის ასე ვთქვათ ეს რაც მანიფესტაციაა. ამიტომ ეს იყო აბსოლუტურად მენტალური შეზღუდვა და სწორედ ეს არის ალბათ რაც მნიშვნელოვანია. ანუ რომ დავბრუნდეთ გადააზრება ჩვენ შემთხვევაშიც ისეთი კონტექსტში გვარ ასე ვთქვათ. მოდით დავუშვათ და წარმოვიდგინოთ ისეთი სცენარი, რაც გულთქვით, რომ ვთქვათ, არარეალისტური, ქართული ოცნება რჩება ხელისუფლებაში. და ამას სათქმელთა გავიგებ ძალიან მალე ვინ დარჩება და ვინ არა. ამ შემთხვევაში შენ როგორ ხედავ, შეიძლება თუ არა დასავლელი პარტნიორების მიერ და პირველ რიგში ევროკავშირის გულისხმობ აღქმა საქართველოს მიმართ და რას გულისხმობ? განსაკუთრებით კანდიდატის სტატუსის მოცემის დროს გაჩნდა ესეთი ცნება: ქართველი ხალხი, ქართული საზოგადოება განყენებულად საქართველოს ხელისუფლებისა. და მოდი ვთქვათ, რომ ამ რაღაცა ექსტრაორდინალურ პერიოდში ამან იმუშავა, ხო? ყოველ შემთხვევაში ეს ფრაზა მათ შორის ბრიუსელშიც შეიძლება გაგეგონა იმ პერიოდში. შენ ხედავ თუ არა აი ამ არჩევნების შემდეგ იმ შემთხვევაში თუ კი ქართული ოცნება იქნება ხელისუფლებაში საქართველოს და ქართული ხალხის აი ცალკე გამოყოფის პერსპექტივას, რომ ქართული ხალხი იმსახურებს რაღაცას, მაგრამ ჩვენ ეს თავრობა გვყავს და ამიტომ ვერ ვაღწევთ გარკვეულ შედეგს. ანუ ეს ისე რელევანტური იქნება შენი გადმოხედვით, გადასახედიდან და რატო ვითხოვ ამას? თუ კი ზიანს მივიღებთ, ეს ზიანი ხალხზე ხო არ გავრცელდება? მაგალითად, ოდესაც უვიზო რეჟიმის შეჩერებას გულისხმობთ, ეს ხო აღარ არის მხოლოდ საქართველოს ხელისუფლება ხო არ არის ამის ადრესატი? ამის ადრესატი ვართ მე, შენ, მაკა, ის ადამიანები, ვინც კამერის უკან დგანან. ანუ აი ამ პარადიგმის ცვლილების პერსპექტივას რამდენად ხედავ შენ? ხო, კარგი კითხვაა და ჩვენ უნდა დავიწყოთ ეს ყველაფერი იქიდან, ამ კანდიდატის სტატუსის მონიჭებიდან. ეს ყველაფერი, ხო, ანუ ფორმულირება იყო ესეთი, როგორც იქიდან ისევე აქედან საქართველოს სამხალხო საზოგადოება ითხოვდა, რომ ჩვენ ვიცით, რომ 12 ნაბიჯი არ შესრულ, 12 პირობა შესრულდა, მაგრამ მოდი ესე გავაკეთოთ, რომ ის მიეცით ქართულ ხალხს. ეს არის რაღაცა კრედიტად მოცემული კანდიდატის სტატუსი. მოდი ესე დავამკოთ, პირდაპირ დაუძახოთ თავი სახელი, ხო? და ამ თვალსაზრისით შენს კითხვასთან დაკავშირებით ძალიან ნიშანდობლივი იყო ბორელის გამოსვლა ევროპის პარლამენტში და ალბათ უცკირა ბევრმა ვინც ასე დაინტერესებდა და მისი ეს ფრაზა რომელიც არის ამბობდა რომ ეს არის სიმართლის მომენტი. ხო და ეს სიმართლის მომენტი ნიშნავს იმას რომ ეს არის სიმართლის მომენტი როგორც ევროკავშირისთვის ისე ქართული ოცნებისთვის, რომლის ასე როგორ ვთქვა, ალბათ საზოგადოებისთვისაც საქართველოს. რა თქმა უნდა, ხო აი მან მესამე მან მაგივდიოდი ახლა ზუსტად, რომ მეორე არის, რომ ეს არის სიმართლის მომენტი ოცნებისთვის, რეალურად ამდენად უნდა, იმიტომ რომ თუ ჩაატარებს თავის ყოველდღიურ სამართლიან არჩევნებს, ეს არის სპანაბიჯიდან ერთ-ერთი, ხო, მაშინ შესაძლებელია რომ რაღაცნაირად გადააზრება მოხდეს და ბოლო არის რა თქმა უნდა საქართველოს მოქალაქეები, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეები არგებლობენ ისეთი სიკეთეებით, ეხა ვიზა ლიბერალიზაცია ახსენე შენ, ხო, უვიზო მიმოსვლა. ჩვენს რეგიონში, ჩვენს მეზობლებიდან არავის არ აქვს უვიზო მიმოსვლა. ერთადერთი ვართ საქართველო. და მსოფლიოში არის 61 ქვეყანა, რომლის მოქალაქეებიც სარგებლობენ უვიზო მიმოსვლით ევროკავშირში. აი ამ 200 ქვეყანაზე მეტი. ანუ გამონაკლისი ვართ პირდაპირ მშობლებში. განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება აქვს ევროკავშირს ჩვენს მიმართ. შესაბამისად, ეს სიმართლის მომენტი არის ასევე ის თუ ნორმალურ პირობებში ჩატარდა არჩევნები, ხა თუ ეს იყო ძალადობა და ასე შემდეგ და ასე. მაგაზე გვექნება კითხვა. ხო, თუ ეს ესე გაიმ ასე თქვა წავიდა, მაშინ ამ შემთხვევაში სულ სხვა მოცემულობა გვაქვს, მაგრამ თუ ეს ჩაიტვალა ისე რომ ნორმალურ პირობებში ჩატარდა, არ ვიცით ეხა ყოველთვის ვიგებთ რომ რაღაც უბედურებები ხდება. ხო, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას რომ საქართველოს მოქალაქეებმა გადაწყვიტეს რომ მათ უბრალოდ აღარ უნდათ ევროინტეგრაციის პროცესი, იმიტომ რომ ყველა ელოდება და ყველა აყალიბებს ამას, როგორც ქვეყნის შიგნით პოლიტიკური ძალები, როგორც ოცნება,
ასევე ოპოზიცია, როგორც რეფერენდუმი. ხო, ეს არის ერთგვარი არჩევანი იმისა, გავაგრძელებთ ეს შეჩერებული ევროინტეგრაციის პროცესს, რომელიც გაჩერებულია ეხლა და კარგია, ანუ მეტი უნდა ვისაუბროთ ჩემი აზრით ამაზე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა იცის, რომ ეს გაჩერდა ეს პროცესი. თუ ჩვენ გადავწყვეტ, რომ გვინდა როგორც ვართ ეს მოწყობა, ეს ყველაფერი ყველას ასე ვთქვათ, გვაკმაყოფილებს, რაღაცა ერთგვარი ბენეფიციარები ვხდებით ამ ყველაფრის და უბრალოდ აბა გვინდა ევროინტეგრაციის. ანუ მარტივი მაგალითი, თუ კი ლეგიტიმურ არჩევნებში და ლეგიტიმაცია შეეძინა ამ არჩევნებში. ქართული ოცნება დაო პირველ ადგილზე და დაარჩება მთავრობაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა ევროინტეგრაციის გზის, მოდი ესე ვთქვათ, ნუ არც ისე სწრაფი ტემპიცი არ, ყველაზე ორთოდოქსული განმარტება რო ვთქვათ. ხო, ალბათ ეგრე შეიძლება შეიძლება. ეს არის, ანუ ეს აღარ იქნება ქართული ოცნება მხოლოდ. ხო, არა, იმიტომ რომ ამას ამას ტემპიცია არ არის. ჩვენზე ნაწილდება საზოგადოებაზე. ნუ ყოველ შემთხვევაში საზოგადოების იმ ნაწილზე და ამ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი ლეგიტიმური აღიარებული იქნება იმ ნაწილზე, რომელიც უმრავლესობაზე, რომელიც ხვარს დაუჭერს ისევ ყველანდელ ხელისუფლებას. ამასთან დაკავშირებით, მოდით სხვა სცენარი გავიხილოთ, ესე იგი, სცენარი, როდესაც ოპოზიციური პარტიები იმარჯვებენ, ოპოზიცია იმარჯვებს ამ არჩევნებში, ასევე ყველაფერი ლეგიტიმურად არის აღიარებული, არ ვიცი, ოცნებაც აღიარებს თავის დამარცხებას. ამ შემთხვევაში რამდენად სწრაფად ელით აი ამ ევროინტეგრაციის პროცესის დაბრუნებას. ჩვენ გვსმენია განცხადებები ევროპოლიტიკოსებისგან, ოფიციალური პირებისგან. მე მექნება შთაბეჭდილება, რომ არის ამის მზაობა ნამდვილად, მაგრამ მაინც აი თქვენ როგორც ექსპერტის აზრი გვაინტერესებს, რამდენად სწრაფად წავა ეს პროცესი. Ну, პირველ რიგში ალბათ ერთი რაც უნდა ითქვას არის ის, რომ აი ეს მოწოდება, რაც სოვიეთ ოპოზიციური პარტია ამბობს, რომ აი როგორც კი შეიძლება ხელისუფლება მომენტალურად საქართველოსთან გაიხსნება მოლაპარაკებები, ეს არ არის ეს პირდაპირ თქვა და ამის მოლოდინი ესე არ უნდა კონდეს, სრულ მოლოდინი არ უნდა შევიკვნათ, იმიტომ რომ მე შეიძლება ამან რაღაცა იმედგაცრუება გამოიწვიოს. ჩვენ გვაქვს მოცემული 9 ნაბიჯი, რომელიც უნდა შესრულდეს და გვითხრეს, რომ ამ 9 ნაბიჯის შესრულების პროცესს დააგვირდება ევროკავშირი და მხოლოდ ამის მერე მიიღებს გადაწყვეტილებას, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში. ასე რომ ის, რომ ჩატარდეს არჩევნები გამართულად და გამოიმარჯოს მაგალითად ოპოზიციამ და მოვიდეს ხელისუფლებაში, ეს მნიშვნელოვანია ამ პროცესში, უნებრივია, იმიტომ რომ როგორც ვიცით, როგორც ვთქვი, 9 ნაბიჯიდან ერთი არის და სამართლიანი არჩევნების ჩატარება. მაგრამ მას მოუწევს, ანუ ვინც იქნება ხელისუფლებაში, ამ 9 ნაბიჯის შესრულება. ევროკავშირს აქვს ესეთი, ასე ვთქვათ, ციკლური პერიოდი, რომელიც ნიშნავს გაფართოების ანგარიშების წარმოქმნას და ამ გაფართოების ანგარიშების წარმოქმნის შემდგომ გადაწყვეტილებების მიღებას. გაფართოების ანგარიში ერთი შარშანი იყო საქართველოს კავშირებით, მეორე უნდა იყოს უახლოვეს დღეებში, არაოფიციალური ინფორმაცია, როგორც გვაქვს ჩვენ ოქტომბრის ბოლოს, სადაც დიდი ალბათობით და ხა არავინ არ ელოდება, რომ ჩვენ მოლაპარაკებებს გაგვიხსნიათ ამ მოწმობაში, ამ მოწმობაში არის ქვეყანა. და შემდეგ იქნება მომავალი წლის შემოდგომა. შემოდგომა ესე. შესაბამისად, აი ეს პერიოდი, აი ამ შემოდგომამდე პერიოდი მოუწევს, რომ ახალ ხელისუფლებას თუ ისა მოვა ხელისუფლებაში, პოლიტიკურ ძალებს ეს ერთი წელი რომ 9 ნაბიჯი ვერ ვიტყვი რომ შეასრულოს, იმიტომ რომ მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ 9 ნაბიჯის შესრულება მოხერხდება 11 თვეში, ხო, ან 12 თვეში. ინტუმეტეს ახალი მთავრობის პირობებში, როდესაც ამდენი გამოწვევა ის, რაც შეიძლება რომ შეასრულო და დანარჩენ შემთხვევაში უბრალოდ დაჩვენო მოძრაობის ტერიტორია. კი, მეც აი ამას და პოლიტიკური ნება რომ ეს გინდა რომ გააკეთო. კი, მეც ფიქრობ, რომ თუ ევროკავშირი დაინახავს აი ამ ცდელობას, ამ სწრაფვას, ამ ნაბიჯებს, უკვე იქნება სიგნალი მათთვის, რომ მზად ვართ, გვინდა, მოვდივართ, ვაკეთებთ, ყველანაირად ცდილობთ. თუმცა არ უნდა გავუწყოს ასევე ის, რომ რუსეთი მაქსიმალურად შეეცდება, რომ აქ სიტუაცია რაც შეიძლება არიოს, აი იმიტომ რომ ჩვენ აი ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი მაგალითად აი რო არ წავიდეთ რაღაც ნატოში და იქით დაკეთ, აი ხო შეიძლება რომ ყველაფერი ნორმალურად იყოს. და ამის კარგი მაგალითი გვაქვს უკრაინა, უკეთ 14 წლამდე, რომელსაც ჩაწერილი ჰქონდა საერთო კონსტიტუციაში, ნატოში არ მიდიოდა, და მოლდოვა, რომელსაც ასევე ნეიტრალიტეტი აქვს განცხადებული, ხო? ეს არ არის საფუძველი იმისა, რომ რუსეთი არ ჩაერიო საქმეში. ნამდვილად, მე ვცდილობ ხოლმე რომ აღხსნა, როდესაც არის დისკუსიები, რომ აი ამას ხო, ამაზე არ არის. არა, პრინციპში საუბარი რომ ყველა ისტორია ამას გვეუბნება. გვეუბნება და არაერთი მაგალითი გვაქვს იმისა, როდის როგორ იწყებდა რუსეთი ომს, რა მიზეზით, საერთოდ არ ნიშნავს რუსეთთან, არ ვიცი, მეგობრობა თუ პარტნიორობა.
იმას რომ ეს არის ნამდვილად შენი პარტნიორი და მეგობარი, საერთოდ არ ყავთ მე მგონი. ასეთი. კი. სხვაჭერ ძალიან საინტერესოა მოლდოვის მაგალითი. ვიცით რომ მოლდოვაში ჩატარდა საპარლამენტო საპრეზიდენტო კაცრავად არჩევნები, მეორე ტური უნდა ჩატარდეს და ასევე ერთდროულად არჩევნებთან ერთად ჩატარდა რეფერენდუმი. ძალიან ახლოს, ესე იგი 0.05%-ია, მე მგონი, განსხვავება, ვინ უჭერს მხარს მოლდოვის ევროინტეგრაციას და ვინ გამოდის ამ პროცესის წინააღმდეგ. თქვენთვის რა ნიშნავს ეს შედეგები? აი, რა როგორ იცნობთ ამ შედეგებს? ის არის, მე ვფიქრობ, სამ ნოემბერს ძალიან ბევრი რამე გადაწყდება. რაღაცა ერთი ბრძოლა დასრულდა მოლდოვის შემთხვევაში. სამ ნოემბერს არა, მეორე ტური საპრეზიდენტო არჩევნებში. სამ ნოემბერს კი და აი მანდ გადაწყდება რამდენად რეალურად შეძლებს მაია სანდუ იმას, რომ გააგრძელოს და დარჩეს მოლდოვა ამ პროევროპულ გზაზე. იმიტომ რომ მოცემულ მომენტში თუ იმ შემთხვევაში თუ სიტუაცია ცუდად წავაიგდა და მაგალითად პროევროპული ძალები მოვლენ, მაშინ ისინი თქვიან და ასეც არის რეალურად, ეს რეფერენდუმის შედეგები არ არის სამართლებრივი ოცალადებულო, ანუ შეუძლია მაგას. ხო, კი ბატონო, და შეუძლია მაგალითად პროევროპული ძალებმა თქვან, რომ ეს ძალიან პატარა განსხვავება არის, შესაბამისად ასევე რასაც ისინი ძალიან აქტიურად იყენებენ არის ის, რომ რუსეთში არ იყო გახსნილი, ასე ვთქვათ, ბუნები, მხოლოდ მოსკოვში იყო და არ არის ლეგიტიმაციას აყენებენ, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ ამ რეფერენდუმის და შესაძლებელია ეს ისეთზე გამახსენდა ეს შეკითხვა, იმიტომ და მე რუსეთზე რომ საუბრობდით, იმიტომ და ამ ბადა. და სხვა შორის მოლდოვაში რა საქართველოსგან განსხვავებით, იქ გაცხადებული პრორუსული ძალები არის. ანუ ჩვენთან ისეთი ვითომ შეფარვასა აქვს ადგილი, მაგრამ ყველა ვიცით და მე მგონი ხვდებით უკვე, უნდა მიხვდეთ, გავიგოთ რა დროა უკვე, რომ გავიგოთ რაზეა საუბარი, დიდი ხანი გავიდა ბოლო ორი წლის განმავლობაში, ხომ განსაკუთრებით უკვე დაუფარავად ხდება ეს ყველაფერი, ხო, მაგრამ მე პატრა განსხვავებები არის. კი, მაინც არის. და ანუ სანამ ჩემს მე მგონი ბოლო კითხვაზე გადავიდოდი, იქამდე მოკლედ მინდა კითხო, რამდენადაც არა, ნუ ახლა მოვიტყუები ეთერში, ვიცი რომ 9 ნაბიჯის რეკომენდაციაზე შენ ცალკე მუშაობდი იმ ჯგუფთან ერთად, რომლის წევრიც მე ვიყავი მათ შორის. შესაბამისად, სანამ გამოქვეყნდება გაფართოების ანგარიში რა შედეგი იყო, აი ამ 9 ნაბიჯიდან 9 რეკომენდაციიდან რამდენია შესრულებული, იმიტომ რომ მოლოდინსაც გარკვეულწილად დავინახავთ რა შეიძლება. კი, სამწუხაროდ არც ერთი, ანუ შესრულება არ შესრულება არ მოხდა რა, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, მე მგონი რიტორიკული შეკითხვა ხელისუფლების პირობებში, რომელსაც რუსული კანონი მიიღო და რომელსაც აბსოლუტურად გაუარეს ამ მდგომარეობა, არა თუ გაუმჯობესა, ხო, მეგონი მოლოდინი ის არ რა ჩაითვალოს რამე შესრულებულად, ცოტა იყოს. ანუ ეს იქნება სასტარტო წერტილი, საიდანაც თუ კი ოპოზიცია მოვა, ანუ აბსოლუტურად ცარიელი ადგილიდან, ანუ კონტექსში მოუწევს ყველაფრის დუთულობა. ამას გარდა ისიც უნდა ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს გაწერილი, ასე ვთქვათ, ეს გეგმა, როგორ უნდა შესრულდეს ეს ყველაფერი. უბრალოდ რა თქმა უნდა, ეხა ქართულოცნებას ეს არც კი ალბათ არც კი უნახავ, დაინტერესებულა. არც დაინტერესდება. ეს შემთხვევაში თუ ოპოზიციური ძალები მოვლენ ხელისუფლებაში, მე ვფიქრობ, მათ შეუძლიათ ეს ყველაფერი აიღონ და შეხედონ და თუ გამოსადეგია გამოიყენო. აი სანამ გადავიდოდით უშუალოდ პარტნიორების მიერ აღიარება არ აღიარების საკითხზე და ასე იზოლაციის თემაზე, მე მინდა კითხო, ერთის ხდები გასაგებია კრიტიკული დამოკიდებულება შეიძლება ძალიან ისეთი საზოგადოების დიდი ნაწილის ხედა ოცნების ოცნება ადრესატი ამ შემთხვევაში. მეორე ხო ხა ჩვენ ვიცით, თუნდაც ავიღოთ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც მეორე ყველაზე დიდი პარტია საქართველოში, მათი მთავარი საარჩევნო დაპირება არის 14 მილიარდი დოლარი ევროკავშირიდან, ანუ გაიხსნება ევრო, რა თქმა უნდა, 14 მილიარდი ევრო, რომელიც მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პრაქტიკულად იმ წამსვე თუ არა მყისიერად მოხდება აი ამ თანხების მიღება. შენ თუ იცი, რომელი ფონდიდან შეიძლება ამ თანხების მიღება და მეორე კითხვა, რამდენად რეალურია და ზოგადად რო შეაფასო მსგავსი ტიპის დაპირებები ამჯერად უკვე ოპოზიციის ხრიდან. ხო, პოპულიზმი. ხო, მე ვფიქრობ აბსოლუტურად არარეალურია ეს, ღიად შემიძლია გითხრათ, ამაზე დავწერე კიდევაც და რაიმე დასამალი არაფერი არ არის. იმიტომ რომ არ ვიცი ისინი რას გულისხმობენ, საიდან მოაქვს 14 მილიარდი. ხო, ეს ციფრი საიდან გაჩნდა? ხო, ვარაუდი არის ეს, რომ ციფრი მოიტანეს იქიდან, რომ ეს არის გაწევრიანების წინა ინსტრუმენტი. რომელიც მოიცავს დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებს, მოიცავს და კოსოვოს გარდა არ მოიცავს უკრაინას და მოლდოვას, რომელიც ფინანსური ჩარჩო არის 2021 წლიდან 2027 წლამდე.
მთლიანი ბიუჯეტი არის 14 მილიარდი. და 6 ქვეყანაში ჩვენ ვართ ეხლა 2024 წლის დასასრულისკენ. შესაბამისად ეს 14 მილიარდი დიდი ალბათობით უკვე რაღაც ნაწილი არის. ნაწილი ნახევარი პრაქტიკულად ქვეყანაში. ხო, არ ვიცი ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ რაღაც თანხა გახარჯულია. შესაბამისად ამ ჩარჩოში არ არის ჩართული ჩვენზე წინ მდგომი ქვეყანა უკრაინა და მოლდოვა, რომელთაც მოლაპარაკებები აქვთ გახსნილი. ხო, ნაციონალური მოძრაობა გულისხმობს კონკრეტულად ამას. მე არ ვიცი, საიდან მოიტანა, ჩემი ვარაუდია რომ 14 მილიარდი ამას გულისხმობს, იმიტომ რომ ემთხვევა ეს და მათი თავდაპირველი ესეც ხო, იმიტომ რომ სხვადასხვა მესჯები იყო, რომ ერთი პერიოდი იყო რომ ამბობდნენ, რომ აქედან მოვა ეს თანხა, მე ამბობდნენ რომ რაღაცა კიდე სხვა. ეგ იმაზე ხო არ მეუბნებს რომ სწორად არიციან საიდან მოვა, იმიტომ რომ ალბათ არ არსებობს ასეთი ადგილი. ხო, ამას ჩემი უფრო პოპულიზმსა აკარგილი პოლიტიკურ პოპულიზმი. იმიტომ რომ იქ არის ხალხი რომელსაც ისინი გავშირდნენ და ძალიან კარგად ისინი რაღაცაა. და არიციან, მაგრამ ეს რამდენად გასამფიცი აი და ეს მოკლე მალევე რომ ამოწეს რამდენად აზიანებს მათ შორის უკვე ოპოზიციური ფლანგი და მსგავსი მესიჯები და თუკის აღარ უთქო ჩემი აზრითაც ეს არის პოპულიზმი. როდესაც ჩვენ ერთის ხრივ ევროკავშირის მხოლოდ ATM-ად წარმოვაჩენ ფულის გამოსატანად გლო და მეორე მხრივ ეს არც არსებობს ასე თქვა აი ამ შემთხვევაში. ო არ ვიცი სიმართლე გითხრათ ეს რაღაც მოდელად პოლიტექნოლოგიის სპეციალისტთან დასასმელი კითხვა უფრო არის სიმართლე გითხრა მაგრამ მე მგონია რომ ეს თანხა არ არსებობს და არ არის რეალისტურია რომ თუნდაც იმ შემთხვევაში თუ აი გამოიმარჯვებს ოპოზიციური ძალები მათ შეძლონ რომ 14 მილიარდი free extension instrument როგორც ქვია გაცილებით წინა ინსტრუმენტი იქიდან წამოიღონ იმ რომ შეძლოს. თუმცა ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ის თუ ჩვენ საუბრობთ ფინანსურ დახმარებაზე არ უნდა დაგვავიწყდეს ის უკვე უზარმაზარი ფინანსური დახმარება რომელიც წლების და წლების განმავლობაში უწევდა ესე იგი ევროკავშირი ჩვენს ქვეყანას. მე მაგალითად ვთვლი რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი იყო 2008 წლის ომის შემდეგ ევროკავშირი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და მთავარი დონორი იყო და ჩვენ მაშინ თუ გახსოვთ მაშინ იყო მალევე დაიწყო ფინანსური კრიზისი და ჩვენ მივიღეთ ეს თანხები და აღმოჩნდა რომ საქართველო we were first in the line in the queue for financial aid. გაცრავთ. ფინანსურ დახმარებაზე. ო, ჩვენ რაღაცა ფარივით ქონდა ეს თანხა, შევძლეთ. ო, იმიტომ რომ აი გადავიტანეთ ეს ომი და არ აი სულ მინდა რომ სულ გახსოვდეს რომ არ დაგვავიწყდეს ხოლმე ვინ გვეხმარებოდა, ვინ გვეხმარება, ვინ გვიდგას გვერდში და ვინ არის ჩვენი ნამდვილი პარტნიორი, მეგობარი და რა ვიცი, ერთნაირად მოაზროვნე სუბიექტი, ესე ვთქვათ, ერთნაირად უნდა ფიქრობდეთ, მაგრამ კითხვის ნიშნები რომ გაჩნდა სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა და ხო, სულ უფრო და უფრო ეს გაცხადებული ხდება, ესეთი აი უკვე დაუფარავად ხდება, რაც ძალიან სამწუხაროა და მე ვფიქრობ, რომ ხო, იმ შემთხვევაში, ხო, მოდით ნუ ვივარაუდებთ, რა მოხდება, ის მოიგებს, ეს მოიგებს, არ გვიდა. დარჩა რამდენიმე საათი და გავიგებთ ყველაფერს. იმედია რომ გავიგებთ. პრინციპში სანამ ამ შედეგს გავიგებთ და ჩვენ ცოტაოდენი დრო კიდევ გვაქვს დაასრულებით ამ კიდე დაახლოებით 8 წუთი გვაქვს და მე მინდა გამოვიყენო ეს დრო და ვიკითხო დარღვევების თუ კი ეს დარღვევები რაღაც ზღვარს მიღმა იქნა და ასე ვთქვათ დააკმაყოფილა რაღაც ნეგატივი ყველა ნეგატიური კრიტერიუმი. ელოდები თუ არა ვანო შენ იმას რომ ეს არჩევნები არალეგიტიმურად ცნოს საერთაშორისო საზოგადოება. რა ვიცი რა არის ძალიან ძნელი ამაზე პირდაპირ და ერთ მნიშვნელოვან პასუხის გაცემა. თეორიულად ზაუბრობს ხო, ტუარიდან, ევროკავშირიდან არის ხოლმე ეს ზოგიერთი წარმომადგენელი ამბობს, რომ აი აზერბაიჯანშიც კი, სადაც აი ამ კუთხით კატასტროფა ხდება, იქაც კი აღიარებს. ხო, აღიარებს. არჩევნების შედეგებს. ამას ქართული უცნობის წარმომადგენლებიც ამბობს. კი, კი, და იქაც არის ვიღაცები, ვისაც ამას ამბობენ, თუ ზარის ხალხი, რომლებსაც იციან, რომ ეს არის ფაქტიურად ნუ ესე ვითხოვდი პირდაპირ, ხო, რომ ეს არის ბოლო შანსი, შეიძლება იყოს ბოლო შანსი, როცა არჩევნების გზით შესული ხელისუფლებაზეა. ამის მერე ეს შანსი გვექნება თუ არა, ამაზე ვერავინ თავს ვერ დადებს რა და აი დღევანდელი შედეგები გვეტყვის ეს შანსი ჩვენ რამდენად გამოვიყენებთ. მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, იმიტომ რომ გვაქვს შემთხვევები, როდესაც რაღაც როგორც არის ხოლმე დასკვნები, რომ იძლევა ინტერპრეტაციის საშუალებას სხვადასხვანაირად და ვისაც როგორ უნდა ისეც აიკითხავს, მაგრამ ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ალბათ და იმედია რომ ევროკავშირში და ზოგადად ევროთოში აცნობიერებენ ამას რომ ძალიან ბევრი დიდი რამ დევს სწორზე და არ შეიძლება ეს რაღაცა ლუფტი დატოვო იმისთვის რომ ვისაც როგორ უნდა ისე წაიკითხოს ეს შედეგები ხო
მე მგონი ამას ბევრი ბევრი ასუნია. ეს საკითხი ძირითადად თან ხელისუფლების სასარგებლოდ ფიქსი არის ხოლმე. იცი ამ ეს სულ ახსენდება იმ თელი, არ ვიცი 20 რამდე 25 წლის განმავლობაში, როდესაც ვაშუქებდი არჩევნებს რეგიონში, საქართველოში, სომხეთში და აზერბაიჯანში, სხვა ქვეყნებში, მაგრამ ძირითადად ამ რეგიონში, როგორც Reuters ჟურნალისტი, შემდეგ ყოფილი შემთხვევები რომ იყო უამრავი დარღვევები ამა თუ იმ ქვეყანაში სხვადასხვა პერიოდში 90-იანი წლებიდან საუბრობთ და ყოველ აი მეორე დღეს არჩევნების მეორე დღეს ტარდება ხოლმე ეუთოს დამკვირვებლების პრესკონფერენცია. აი მე მახსოვს რომ ყველა პრესკონფერენციაზე მე ყოველთვის დგებოდი და მქონდა ერთი შეკითხვა, როდესაც იყო საუბარი ძალიან ბევრ დარღვევაზე. არის თუ არა აი ამ რა დარღვევების ბიცხვი, მოდენობა საკმარისი იმისთვის რომ არ აღიაროთ ეს არჩევნები ლეგიტიმურად, არ აღიაროთ არჩევნების შედეგები. მე არ მახსოვს შემთხვევა რომ ეუთოს წარმომადგენელს საერთაშორისო დამკვირვებლებს სხვა ორგანიზაციების ეპასუხა ამ შეკითხვისთვის. თუმცა ჩვენ გვაქვს ბელორუსის პრეცედენტი. მართალია იქ საერთაშორისო დამკვირვებლები არც ყოფილა, არც უშვებენ ესე იგი. და ჩვენ გვაქვს ვენესუელას პრეცედენტი, სუბოლო მაგალითები, მაგალითი არც თუ ისე სასიამოვნო, უფრო აი ბანგლადეშიც არ მინდა რომ ესე იყოს, მაგრამ ნუ ბოლო კეთილია ბანგლადეშის შემთხვევაში. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ კანდიდატ ქვეყანაზე კავკასიის. არა. დოქტორებით ამპლიტუდა რამხელა ამპლიტუდა ნამდვილად, მაგრამ ეს პრეცედენტი არსებობს, როდესაც საერთაშორისო საზოგადოება მაი თქვა რომ არა, ჩვენ ამას არ ვაღიარებთ, დიპლომატიური ურთიერთობები ვენესუელასთან და ასე შემდეგ. მაგრამ მადუროს რა ენაყლება? აგერ 1 ოქტომბერს აღნიშნავს შუბას და ასე შემდეგ. მაგრამ ბრიქსის სამიზნეც იყო ჩასული. ბრიქსის ესე იგი, ბრიქსის სამიზნე. კი ბატონო, კი ბატონო, კი ეს ქვეყნები ხო ვიცი. ხო, ალბათ მართლა ეხა რთული არის ამაზე პასუხისგაცემა, მაგრამ სწორი დაკვირვება იყო, რომ შესაძლოა ჩვენ კითხვასაც კი ვსვამთ და პარალელად ბელარუსი მოგვაქვს, ეს უკვე ასახავს იმ რაღაცა არც თუ სასურველ სიტუაციას. რაც თქვენ ავლიოთ ამ პარა, იმიტომ მე სულ მე ვფიქრობ რომ არის ძალიან დიდი განსხვავება ჩვენსა და ბელარუსში. პროტესტის 30 წლიანი გამოცდილება, როდესაც ადამიანები არ ეგუებიან რაღაც რაღაცებს. ბოლო დროს ცოტა რაღაცა ეს ნიჰილიზმი გაგრძელდა, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ისევ აი აპლიკებას აი ამ რაღაცა უკმაყოფილების და პროტესტის და თქვენ რას ფიქრობთ? სწორად, მე მგონია რომ არ შეიძლება პარალელი დაასტოლობის ნიშნის დასმა, იმიტომ რომ აი წელანი ვითაც დავიწყეთ ხო დასაწყისში თქვით რომ აი როგორ გავიარეთ ეს გზა და სიუჟეტი დასაწყისშიც იყო ამაზე როგორც ვიცი საუბარი რომ აი როგორ მივიდიოდით 90-იანი წლებიდან ევროკავშირამდე და აი სულ ეს განცდა მაქვს მე ამ ბოლო პერიოდში აი აუ ცოტა ისე ჟარგონით რომ თქვა, აი საიდან ამოუძვერით წარმოიდგინე? აი სამოქალაქო ომიდან რა ხო? კი, კი. უშუკობიდან, შიმშილიდან და ასე შემდეგ. აი ეს გზა გავიარეთ და ეხავთ გავარეთ ისე გზა გასახარზე რომ აი საით წავალთ. რავი, არ გამომრიცხავთ, შეიძლება ამწუხაროდ ისე უკან დაუბრუნდეთ. თუ არა და შეიძლება გავა ისვიათად ყოფილა, მე რაც მახსენდება შემთხვევა, როცა ყოფილიყოს დღე, რომელიც აი ესეთი დიდი დატოვისთვის არის ქვეყნის ისტორიაში და მე ვფიქრობ აი დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი ყველაზე რამოდენიმე დღე არის ალბათ რაც მე მახსენდება ჩემი ჩვენიო დამოუკიდებლობიდან აი ეს დღევანდელი დღე არის ფაქტიურად აბსოლუტურად კეთა ძალიან ბევრ რამეს მომავალს ფაქტიურად ქვეყნის შეიძლება ამას ახლა ჩვენ ესე ვერ ვაცნობიერებდეთ დღეს აქ რეალურ დროში მაგრამ აი რომ გავა პერიოდი რაღაცა წლები გავა და რომ გავიხსენებთ ამ დღეს, გავიხსენებთ იმას, რომ აი საით წავედი. კი, საით. აი ეს იქნება ვიტყვით, რომ აი 26 ოქტომბერი იყო დღე, რომელმაც გადაწყვიტა საით წავედით ჩვენ. ანუ რადგანაც ძალიან ისტორიული მომენტია იქნება. რადგანაც წერენ, რომ ჯერ კიდევ გვაქვს დრო, ეს დღე, რადგან ჩვენ საუბრობთ, რა გვახსენდება, ხო არ გვახსენდება პირველ რიგში 2030 წელს. როდესაც პირობითი თარიღი არის და ჩვენ ამ პერიოდს ამდენად უყურებთ? მე არ უყურებ ამ პერიოდს რეალისტურად და პირდაპირ გულწრფელად რომ გითხრა, ეს 2030 წელი გაჩნდა შარლ მიშელის ტვიტის შედეგად. ოღონდ განაცხადა რომ აი 2030 წელს იქნება შესაძლებლობის ფანჯარა რომ ახალი წევრი ქვეყნები მივიღოთ. ამაზე არავის აი ამ იმასე რა ვქვი, თარიღზე არავის ევროკავშირიდან სხვას კომენტარი არ გაუკეთებია.
Правда, ამას მე ჩაიბღაუჭა ბევრი, ну, ბევრი რაღაც ისეთი, რომელსაც უნდა რო ესე იყოს, მაგალითად, უკრაინის პრეზიდენტი. ხო, რომელიც თქვა, ესეთი პირობითი თარიღები ევროკავშირის ადრესა აქვს, თქვა. მაგალითად, 2025 წლისთვის ჰქონდა თქვამი, ჟან-კლოდ იუნკერს თქვა შორის, რომელსაც თქვა 2025 წლისთვის დასავლეთ ბალკანეთის რომელიმე ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი. ასე რომ, თარიღების თქმა ზოგადად ევროინტეგრაციის პროცესში არის, არ ვიცი, აი მარჩილობაზე კი არა და უმადურიძე უმადური საქმე, იმიტომ რომ ხუთი წლის წინ ახლა ჩვენ რო აღმიჯდარიყავით, ვერავინ არ წარმოიდგენდა რომ საქართველოს იქნებოდა კანდიდატი ქვეყანა. ასე რომ მე ამას არ უყურებ, რომ 30 წელს ეს არის რაღაცა. შეიძლება მანამდე იყოს. ხო, არავინ არის ის. შეიძლება იყოს 2 წლის მერე, შეიძლება იყოს 27-ში, 29-ში, 32-ში, მაგრამ რეალურად ამბავი და ეს მინდა იმავით ბოლო 30 წამი თუმცა ეს მინდა ვთქვა რომ ამოუჭრეთ კიდე თუ ევრო ინტეგრაციის პროცესში მეგობრებო თავარი არ არის ერთი ეტაპიდან მეორე ეტაპზე გადასვლა მარტო. მიხვდით, არ არის თავარი კანდიდატის სტატუსი მიიღე, მოლაპარაკებები გავხსენდი. ხო, ტექნიკური ის. თავები დაუხურე და ასე. აქ თავარი არის შენ ამ საქმეს, აი ეს პროცესი როგორ ხდის შენ ქვეყანას უკეთეს. ეს არის ევროინტეგრაცია, არ არის თვით მიზანი. ევროინტეგრაცია არის საშუალება, რომ შენ უკეთესი ქვეყანა გახდე. ეხლა ჩვენ რო ის წრანაბიჯი გქონდა შესრულებული, ამიჯერეთ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრობ. არანაკლები მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს ჩვენთვის ვიდრე მარტო კანდიდატის სტატუსი. ნამდვილად. მე სულ ამბობ ერთ რაღაცას, ჩვენ ბევრი ემიგრანტია ქართველი ევროპაში, ევროპულ ქვეყნებში მუშაობენ. ა ბევრ ოჯახს შეეხო ეს, მაგრამ მე სულ ამბობ, რომ მე მინდა ვიცხოვრო საქართველოში, ისე რომ, უბრალოდ მე მინდა ვიცხოვრო ევროპაში, ისე რომ არ წავიდე საქართველოში. ნამდვილად, ნამდვილად. და მინდა რომ აი ეს რაღაცა აზრი ყველა გაიზიაროს და ყველას კონდეს, სულ გახსოვდეს ეს. საქართველო არ გვინდა არცა წასვლა, მაგრამ გვინდა რომ საქართველო იყოს ევროპის. და რაც რეალისტური გახდა, შეგვიძლია თქვა, მართლაც. და გვაქვს ამის, იმიტომ რომ ეს გაერთიანება გველოდება, კარს გვიღებს, ყველანაირად ხელს გვიწყობს, გვეხმარება, მაშინაც კი, როდესაც ჩვენ არც თუ ისე კარგად ვიქცევით, სულ გვეხმარება, სულ გვერდში გვიდგას. და რა ვიცი, თან უნდა დავაფასოთ და თან დავფიქრდეთ, ვინ არის ჩვენი ნამდვილი მეგობარი. ნამდვილად, ალბათ შეგვიძლია პრინციპში დავასრულოს თანამედროვე ჩვენი საინტერესო საუბარი. მე გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და მოუწოდებ ყველას წავიდნენ საარჩევნო უბნებთან და რაზეც დღეს ვისაუბროთ, ის პერსპექტივა პრინციპში დღეს დიდწილად წდება, რამდენად ჩვენ გავხვდებით იმ სასურველი მომავლის ნაწილი, რომელზეც საუბრობდით. გარდა ამისა, ევროინტეგრაციაზე როდესაც საუბრობთ, ალბათ განსაკუთრებული მადლობა უნდა გადაუხადოთ უკრაინელებს, რომელთა ბრძოლის შედეგადაც მართლა ის გაიხსნა ეს კარები და ჩვენ საქართველოს მოეცა მოლდოვასთან ერთად შესაძლებლობა გაიაროს ეს გზა და პრინციპში ეთერიდან გასვლამდე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ შემდგომ ჩაიხანა ძალიან საინტერესო ფილმი იქნება, როგორ გადაიქცნენ. ძალიან საინტერესო, კი ბატონო. როგორ გადაიქცნენ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები დღევანდელი დღისთვის დამკვირვებლებად, მაგალითად სალომე ჯაში და ბევრი სხვა ასე ვთქვათ ადამიანები, რომელსაც ერთი დღით შეიცვალა პროფესია და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. ვანას ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას და მინდა რომ ბევრჯერ ესე იგი შევხვდეთ და ვისაუბროთ ევროპულ თემებზე. გაყევით ჩვენს მატარებელს, მიეცით ხმა და მატარებელი მიგიყვანთ ევროპამდე. ნამდვილად.